Reklamis shemdeg isev pirdaper eterši ubrundebit. Birtul programaze momušave mecnierta mkvelobaši ეჭვმიტანილები Iranši aiqvanes. Samartaldamtsvelebis monatsemebit 20-katsiani dajgupeba mezobeli kveqnis gavlit Israelši gamgzavrebas apirebda. Mezobel kveqaneši ki savaraudot Azerbaijani igulisqveba. Shegaxsenebt rom randomime kuris tin Teheranma Bako terroristebtan kavshirši daadanashaua. Ისრაელის მოქალაქის მკვლელობის გამო თელ-ავივმა ღაზის სექტორზე მორიგი ავიაიერიში მიიტანა. მოკლულია ორი პალესტინელი მებრძოლი. იერიშამდე რამდენიმე საათით ადრე პალესტინელმა მებრძოლებმა კონსტრუქტორი მოკლეს, რომელიც ისრაელ-ეგვიპტის საზღვარზე კედლის მშენებლობაზე მუშაობდა. Მოსკოვში ირანის ბირთვულ პროგრამაზე მოლაპარაკებათა ახალი რაუნდი დაიწყო. Დახურულ კარს მიღმა შეხვედრას ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო საკითხებში კეტრინ ეშტონი. Ირანის ნაციონალური უსაფრთხოების უმაღლესი საბჭოს მთელი შემადგენლობა აგრეთვე ექვსეულის დელეგაცია ესწრება, რომელშიც უშიშროების საბჭოს ხუთი მუდმივი წევრი და გერმანია შედის. ორდღიანი მოლაპარაკების ფარგლებში დასავლეთის ქვეყნები შეეცდებიან ირანი დაარწმუნონ, რომ ურანის გამდიდრებისას მშვიდობიანი მიზნებისთვის მინიმალურ 20%-იან ზღვარს არ გადააჭარბოს. Უმსხვილესი ჩინური კომპანია ილის რძის პროდუქტები ჯანმრთელობისთვის საშიშია. ბავშვებისთვის განკუთვნილ რძის პაკეტებში დიდი ოდენობით ვერცხლის წყალია აღმოჩენილი. ინციდენტის გამო კომპანიამ პროდუქციის წარმოება დროებით შეაჩერა. მოწამვლის კონკრეტულ ფაქტებზე კი ინფორმაცია ჯერ არ ვრცელდება. ვერცხლის წყალი ადამიანის ჯანმრთელობისთვის საშიშია და ტვინისა და თირკმლის დაზიანებას იწვევს. შეგახსენებთ, რომ ეს ილთან დაკავშირებული პირველი სკანდალი არ არის. 2008 წელს ჩინური კომპანიის რძის პროდუქციაში ქიმიური ნივთიერება აღმოჩნდა, რასაც 6 ბავშვის ცოცხლე მსხვერპლა. 300,000 კი მოიწამლა. ეს სასმელი ბავშვებისთვის არის განკუთვნილი და პირველ რიგში ხარისხი უნდა იყოს დაცული. ინციდენტის გამო იძულებული ვარ იმპორტული რძის პროდუქტი შევიძინო. Გაერო სირიის ჰომსის პროვინციიდან მშვიდობიანი მოსახლეობის სასწრაფო ევაკუაციას მოითხოვს. სამშვიდობო მისიის ხელმძღვანელი კონფლიქტის მონაწილე ორივე მხარეს მოუწოდებს გაეროს დამკვირვებლებს მშვიდობიანი მოქალაქეების დახმარების საშუალება და უსაფრთხოების გარანტიები მისცენ. გაეროს შეფასებით ჰომსში ახლა ჰუმანიტარული კრიზისია. ბევრი ქალი, ბავშვი და მოხუცი ქალაქიდან და მიმდებარე რაიონებიდან გასვლას ვერ ახერხებს. ჰომსში ამ წუთებშიც კი ორ მხრივის შეიარაღებული დაპირისპირება მიმდინარეობს. As it were.